ესე იგი, ამჯერად მაქვს დასალაგებელი ეს თარო. აი, Flexibus, ძალიან საინტერესო მოდელია. აქ ჩვენი კოლხიდები, აი ესე გამოფენილია სამი მოდელი, მაგრამ სინამდვილეში სამზე მეტია ჩვენს გარაჟში და შეგვიძლია შევავსოთ, აქაც შევივსება. ესე ძალიან საინტერესო თაროა, მაგრამ აქ არ უნდა იყოს, ეს არის უიშვიათესი მანქანა. სხვათა შორის ეს ჩვენი სატელერადიო კორპორაცია, ტელევიზიის მანქანა, PTS. ეს ჩინური ავტობუსია, ძალიან საინტერესო, ეს არის ZIU, ჩემი საყვარელი ტროლეიბუსი, ZIU 5. ნუ აქ კამაზები, აქ ნახეთ აი ესეთი ლამაზი ვირუკა. აი, ვიწყებთ მუშაობას.